გამარჯობა. დღეს კიდევ ერთხელ მოგესალმებათ საზოგადოებრივი და შემოქმედებითი გაერთიანება ეროვნული იმპერატივი. დღეს ჩვენ გქონდა სულ რამდენიმე საათის წინ აქტივობა, რომლითაც წიგნების მიმოხილვაზე და წიგნების შესახებ საუბრობდა ნათია სოყურაშვილი, მისი ბოლო ჩართვა იყო და ბოლო მიმოხილვა წიგნებისა ჩვენი პროექტის ფარგლებში და დღეს სწორედ ასე ვთქვათ გადავწყვიტეთ, რომ დამატებითი ჩართვა გაგვეკეთებინა და ახლა გეტყვით თუ რა პრიორიტეტიდან გამომდინარე. მიუხედავად იმისა, რომ ნათია სოყურაშვილი, რომელსაც უკვე ჩვენი ვიდეოებით ალბათ იცნობს ჩვენი მსმენელი და მაყურებელი, ჩვენთვისაც ასე ვთქვათ, ნაცნობი ადამიანი იყო, ის ჩემი კოლეგა, შეიძლება ითქვას ჩემი მეგობარია, ძალიან კარგი ურთიერთობა გვაქვს ერთმანეთთან, მათ შორის საქმიანი ურთიერთობაც, რა თქმა უნდა. და მიუხედავად ამისა, ის სწორედ ჩვენი პროექტი, როდესაც დავიწყეთ და ის ჩავთეთ, აი ონლაინ მოგზაურობა ლიტერატურაში, აი ამ აქტივობებში, სწორედ და როდესაც ჩვენ ლიტერატურაზე საუბრობდით, ვარჩევდით წიგნებს, ის მითანხმებდა მის მიერ არჩეულ წიგნებს და ასე შემდეგ, სწორედ აი ამ საუბრის დროს შეიძლება ითქვას, რომ გამოგვიტყდა, რომ ის თავადაც წერს მოთხრობებს, ის არის არაერთი მოთხრობის ავტორი, საკმაოდ ბევრს წერს როგორც ამბობს, თუმცა ჯერ მას არ აქვს გამოცემული. ჩვენ რა თქმა უნდა ვიცოდით, რომ ის არის მთარგმნელი, მას სტივენ კინგი აქვს ქართულად ნათარგმნი და ძალიან კარგად ნათარგმნი მინდა ეს გითხრათ, მაგრამ ის რომ თავადაც ქმნიდა ლიტერატურას, ეს ნამდვილად არ ვიცოდით, თუმცა ესეთი ძალიან ლიტერატურომანია ნათია, ეს ამის შესახებ ჩვენ გქონდა ინფორმაცია. და ეს მისი რამდენიმე მოთხრობა გამიზიარა, წამაკითხა ერთი სიტყვით და მე აბსოლუტურად გადაუჭარბებლად მინდა ვთქვა, რომ ძალიან მოვიხიბლეთ, ძალიან მომეწონა. მე დღეს საერთოდ ცოტა მიჭირს საუბარი ნათიაზე, რადგან ნამდვილად ძალიან ესეთი ცალსახად დადებითი განწყობა მაქვს ამ ადამიანისადმი, ძალიან ახლო ურთიერთობა მაქვს ამ ადამიანისადმი და ვერიდები, მით უმეტეს, როდესაც საჯაროდ საუბრობ, რომ არ ვიყო განსაკუთრებით სუბიექტური, თუმცა მინდა დაგარწმუნოთ, რომ ნამდვილად ახლოს არის ჩემი მისადმი შეფასება ობიექტურობასთან, ის და მისი მოთხრობები ნამდვილად ისეთი ძალიან სწორად და ძალიან ლიტერატურულად გამართულად არის კონსტრუირებული, ძალიან ზუსტად აქვს სტილი და თხრობის მანერა დაცული ყოველ მოთხრობაში და მოთხრობების მიხედვით მისი თხრობის მანერა განსხვავდება. ერთ სიტყვით ძალიან ბევრი ისეთი კომპონენტია და რაც თავარია თვითონ აზროვნება, თვითონ ფანტაზია. ერთ სიტყვით ბევრი მხრივ ნამდვილად ძალიან მომეწონა ეს მოთხრობები, რომლებიც მე წავიკითხე და სწორედ აქედან გამომდინარე, მას ვუთხარი რამდენიმე ხნით ადრე, რომ როდესაც ჩვენ დასასრულისკენ წავიდოდით აი ამ პროექტის ფარგლებში, მე ძალიან მინდოდა, რომ წამიკითხა მისი მოთხრობებიც და შეიძლება ისეთ ნახევრად ხუმრობით არის ნათქვამი, მაგრამ ის ამ ექსკლუზივზე დაგთანხმდა, ერთ სიტყვით ძალიან თავმდაბალი, ძალიან მოკრძალებული ადამიანი, ამიტომ ცოტა ისე ჯანჯღარი დამჭირდა, მაგრამ ერთ სიტყვით დავითანხმეთ და ამჯერად ნამდვილად შეგვიძლია ვთქვა, რომ გვაქვს ექსკლუზივი, ვკითხულობთ ნათია სოყურაშვილის წავიკითხავთ ნათია სოყურაშვილის ორ მოთხრობას და თავად დარწმუნდებით, რომ ძალიან ბევრი თვალსაზრისით არის საინტერესო და რაც თავარია ამ ადამიანის როგორც სულიერი და მისი ადამიანური სამყაროს, ასევე მისი ლიტერატურული სამყარო ნამდვილად ძალიან ფაქიზი, ნამდვილად ძალიან გამორჩეულია და ამაში თქვენ თავადაც დარწმუნდებით. და რაც თავარია, ძალიან მინდოდა, რომ ეს სწორედ ბოლოსკენ ყოფილიყო, როდესაც მით უმეტეს ჩვენ დავამთავრეთ უკვე ქართული თანამედროვე პროზის კითხვა და ეს სწორედ ბოლო აქტივობა ყოფილიყო მისი მოთხრობების წაკითხვა, როგორც ასე ვთქვათ, სრულიად ახალბედა ავტორის საჯარო ასპარეზზე გამოტანა და საჯაროდ გაცნობა აუდიტორიისათვის. სწორედ აი ამ ფაქტორიდან გამომდინარე შემოვინახეთ თითქმის მიწურულისთვის და მე დიდ შესავალს აღარ გავაკეთებ და დავიწყებ მისი წავიკითხავ მის ორ მოთხრობას. ერთადერთი განმარტებისთვის ვიტყვი, რომ ეს არის 5 მოთხრობისგან შემდგარი ციკლი, მისი უდიდებულესობა ამინდი, აი ესე აქვს გაერთიანებული და აი ამ 5 მოთხრობიან ციკლში არის 2 მოთხრობა, რომლის წაკითხვაც მე გადავწყვიტე
პირველი ეს არის მზიან ამინდში წასაკითხი ამბავი ასე არქმევს სათაური რა თქმა უნდა პირობითია და მოდით დავიწყოთ კითხვა წანამძღვარი აქვს ასეთი ის არის კარგი რაც შეიძლება რომ შეირყვნას ჯეიმს ჯოისი ვუყურებ როგორ ემზადება კლდიდან გადასახტომად 5 მეტრზე მეტი არ იქნები, მაგრამ ეტყობა ორჭოფობს. 20 წუთი მაინც იქნება, წამოდგება, გადმოხედავს ზღვას და ისევ დაჯდება. სხვები მიყოლებით ხტებიან, ბიჭები უმეტესად. ზოგი გადმოხედავს ზღვას და შეშინებული ჩამოდის უკან. საოცრად ცურავს, მთელი სიემოვნებაა მისი ყურება. ნაპირზე რომ ამოდის ხოლმე ერთიანად სველი, იფიქრებ წინა ცხოვრებაში წყალში იცხოვრებდაო. იმდენ ხანს ჩერდება წყალქვეშ, სანამ გული არ გამისკდება ხოლმე. პრინციპში მე რას ვიხეთქავ? ქმარი ყავს და იმანი დარდოს. აი კიდევ წამოდგა ფეხზე. კლდის ნაპირთან ვერ მიდის, ეშინია აშკარად. რაზე ფიქრობს ნეტავ? ამდენი ფიქრის მერე უფრო გაუჭირდება. მიდი, გადმოხდი. თითქოს გაიგო ჩემი ხმა. ხელით ხვირზე მოიჭირა და ფეხებით დაეშვა. რამდენიმე წამი ჰაერში ეკიდა. მოვახერხე გონებაში კადრის გაჩერება. ერთმანეთთან შეტყუპებული ფეხები. ხელით ხვირზე თმა ჰაერში, მერე წყალში ჩაიკარგა. დიდი თეთრი ქაფი მის ირგვლივ. წყლიდან ხოვს თავს, ცდილობს გაიცინოს. ცოტათი შეშინებულია მგონი. რამე ხომ არ იტკინა? არა, ნაპირისკენ დაიძრა. რაღაც თქვა ცხელ და შრალ ქვაზე მის გვერდით ჩამოჯდა და თმა გაიწურა. მის ხმერს გავხედე. თვალები მოჭუდა მზის გამო და უემოციოდ უყურებდა. ჰერდა ჩემზე 7 წლით უფროსი იყო. მაშინ დიდი სხვაობა დითვლებოდა. თვითონ 15 წლის ბიჭი ვიყავი იმ დროს და ჰერდას დედის კაფეში მუშაობდი. უფრო სწორად, მამა ჩემს ვეხმარებოდი პროდუქტების გადაზიდვა გადმოზიდვაში. სხვა კაფეებშიც დადიოდა მამა, მაგრამ მე ჰერდას კაფეში ვრჩებოდი. ცდილობდი, რაც შეიძლება დიდხანს ყოფილიყავი იქ და ჰერდასთვის მეყურებინა. მეგონა მის მუდმივად დაცვარულ კეფასთან შერჩენილ თმას ყველაზე განსაკუთრებული სურნელი ჰქონდა და ამ სურნელის შეგრძნება მარტო მე შემეძლო, მაშინაც კი თუკი მისგან 5 ქუჩის მოშორებით ჩემს ოთახში ვიჯექი და მასზე ვფიქრობდი. როცა ის მელაპარაკებოდა, მე ყოველთვის ჯიბეებში ვმალავდი ხელებს, სულელური ჩვევა იყო. ჰერდა საოცრად გავდა თავის ჭრელ, ფრიალა სარაფნებს. ის რომ გაიცინებდა მთელ ქუჩას ესმოდა, სიცილით მეტყოდა ხოლმე, ეგრენ უმაშტერდები, ხალხი ხედავს და გგონიათ რომ პატარები მომწონსო. მამა შენს შეახსენე რომ დედა შენი გელოდებათ სახში, თორემ ხომ ხედავ ენა გადმოგდებული მიყურებსო. კლიენტები ერთმანეთს რომ აკოცებენ, გვერდზე გაიხედეო. რამდენჯერ გითხარი, ნუ მოგაქვს საჩუქრები. კაცები სასაჩუქრე პარკებით ხელში ყოველთვის იდიოტებივით გამოიყურებიანო. ნეტა კაცი რომ დაილიოს ამ ქვეყნად, შენ აგირჩევდი თუ მამა შენსო და გულიანად გაიცინებდა. მამა ჩემი უთქმელი კაცი იყო. თქმარად უნდოდა ფრიალა სარაფანში გამოწყობილ ჰერდას უსაშველოდ გრძელ ფეხებს რომ დაინახავდა, ხელის გულები ისე უსველდებოდა, როგორც თვითონ მე, როცა სახლში მარტო დარჩენილს სუბუქი პორნოგრაფია ხრმა ეროტიკულ ფიქრებს აღმიძრავდა. მამა ჩემს გონებაშიც არ უნდოდა ამის გავლება, რომ მამა შვილს ერთი ქალი მოგწონდა. მამა ბაბუას ჰყავდა. ბაბუასაც ახალგაზრდა გოგონები ესიზმრებოდა. სამაგიეროდ ბაბუა ბევრს ლაპარაკობდა. განსაკუთრებით თავის ცოლზე დაჯდებოდა ხოლმე ჰერდას კაფეში, ცივს და ცივ ფორთოხლის წვენს მოიდგამდა გვერდით, წამდა უწუმით წმენდა ოფს, კისერზე მოხვალ სქვირსახოც მალმალე ისწორებდა და გაუთავებლად ყვებოდა ცოლზე. ერთხელ კითხა ჰერდამ ბებიაზე, ლამაზიაო, ამან უპასუხა, არა, დაბერდაო. მას შემდეგ აღარ მოსწონდა ჰერდას ბაბუა, არც მე მესმოდა, რატომ ლაპარაკობდა ეს კაცი ბებიაზე ამდენს, როცა ცხოვრებაში უამრავი ქალი ჰყოლია. ბოლოს კი მაინც ერთადერთი ზუკნა შემორჩა ძაღლი. ერთ დღეს ჰერდას ხის ძაღლი ჩამოიქცა. მამამ რომ გამაღვიძა, მაშინვე წამოვხდი და ქარის სისწრაფით გავვარდი მასთან. მას მერე ხშირად ვიხსენებ ხოლმე, როგორ იდგა ტრაგედიის დღეს ჰერდა გამჭვირვალე ხალად შემოცმული. მე რომ დამინახა, მოვიდა და ანგარიშმიუცემლად ჩამეხუდა. დედა ჩემი მოკვდა, მითხრა და გაჩუმდა. მე კი ვიდექი და ვცდილობდი არ მეფიქრა იმაზე, რომ
ნახევრად გამჭვირვალე ხალათში მდგომი ჰერდა სწორედ მე მეხუტებოდა. დედამისის გარდაცვალებისა და სახლის ჩამონგრევის შემდეგ ჰერდა კახეში გადავიდა საცხოვრებლად. ერთდროულად იქ ცხოვრობდა და მუშაობდა. ერთდროულად იქ ცხოვრება და მუშაობა არ გამოუვიდა და ცოტა ხანში კაფე დახურა. სამაგიეროდ სახლის კარი გაააღო ფართოდ. არ ვიცოდი მამა ჩემიც დადიოდა თუ არა ჰერდასთან. არ მინდოდა მცოდნოდა. ერთადერთხელ მივედი მასთან. ჰერდა მიწის თხილს ხალავდა და წამდა უწუმ, უჩვეულოდ გრძელი თითებით ურევდა ტაფაში. უბრალო კოჭებამდე კაბა ეცოდა თმა კისერზე აეკეცა. არ ვიცი რას ველოდი, მაგრამ ასე ჩაცმული თუ დამხვდებოდა არ მეგონა. ძალიან საცოდავი ჩანდა იქაურობა ხალხის გარეშე. ყველა ფანჯარა ღია იყო და ოთახში მაინც ჯოჯო ხეთურად ცხელოდა. მომიყევი შენზე, მამა შენს კიდევ ეხმარები? აღარ, უთხარი მე. რატომ? არ მიპასუხია. ჯიბეებში ჩაწყობილი ხელები ამოვიღე და დემონსტრაციულად დავიწყე მუხლებზე. დაძაბული ვუყურებდი ჰერდას ოფლისაგან დაცვალულ კისერს და თეძოებზე მომდგარ თხელკაბას. აღარ მოდიხარ, აღარ მელაპარაკები, თითქოს მისაყედურა. თხილი თითებში მოიქცია, გავწკნა, სული შეუბერა და გასინჯა. სხვები მოდიან სამაგიეროდ. გწყინს, გამიღიმა ჰერდა. გწყინს, ისევ გამიღიმა და თხილს მიუბრუნდა. გახსოვს რომ ვამბობდი, ნეტა ქვეყნად კაცი რომ დაილიოს, შენ აგირჩევ თუ მამა შენს მეთქი. კაცები არ დალეულან, მაგრამ ვიცი პასუხი. შენ. ორი წამი შევიცადე. მერე უსიტყვოდ წამოვდექი და კარისკენ წავედი. სად მიდიხარ? უკვე ქუჩაში მიმავალს დამაწია. არ გავჩერებულ ვარ, არც მიუბრუნებულ ვარ. ხოლოდ უფრო მეტად აუჩქარე ნაბიჯს. ამის გაგონება მინდოდა. მეტი, არც არაფრისთვის მივსულ ვარ. ახლაც წლების შემდეგ, როცა ვუყურებ გრძელ ფეხება და სიცილიან ჰერდას ქმრის გვერდით, ახლაც კი ყველაზე მძაფრად ის მომენტი მახსოვს მთელი ბავშვობიდან, როგორ იდგა ჰერდა ნახევრად ჩამონგრეული სახლის წინ, ნახევრად გამჭვირვალე ხალათში. ზერას ვარიდებ ჰერდას თეთრ კბილებსა და ქმრის უემოციო სახეს. ვუყურებ სხვას, რომელიც ყოველთვის ჰერდას მაგონებს და ვფიქრობ, იქნებ ჩემი ცოლი რომ გამხდარიყო. წლების მერე მეც ვეღარ შემემჩნია მისი სილამაზე. აი ასე დამთავრდა ეს მოთხრობა ზიან ამინდში წასაკითხი ამბავი, რომელიც ნამდვილად მრავალგვარ ღირსებებზე, ადამიანის მრავალგვარ ღირსებებზე და ამავდროულად ძალიან სევდიანი, შეიძლება გულის ამაჩუყებელიც, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ქალისა და კაცის ურთიერთობის შესახებ ნამდვილად გამორჩეული და ნამდვილად ისეთი ამაღლებული ჟესტია, შეიძლება ასეც კი ვთქვათ. ახლა მე მინდა წაგიკითხოთ ამავე მოთხრობების ციკლიდან მეორე მოთხრობა მკვდარ ამინდში წასაკითხი ამბავი, რომელიც სრულიად განსხვავდება წინ ჩემს მიერ უკვე წაკითხული მოთხრობისგან, თუმცა აქაც რა თქმა უნდა დიდ სიყვარულზე, სიყვარულის დიდ უნარზეა საუბარი და ამ სიყვარულის გამო თუ რისი ჩადენა შეუძლია ადამიანს. მკვდარ ამინდში წასაკითხი ამბავი. მითხარით ერთი რა გემოაქვს სამშობლოს. თადეუშ რუჟევიჩი. ასეთი წანამძღვარი აქვს ამ მოთხრობას, სხვათა შორის ეს რაც წავიკითხე ნათიას ყველა მოთხრობის ერთგვარი თამდევი ატრიბუტია, რომ ასეთ წანამძღვარს უკეთებს ხოლმე. ცხელ ფინჯანზე მთელი ძალით შემოხვეული თავისი თითებისთვის თვალი არ მოუცილებია, ისე უთხრა. მომიტანეთ მისი დახვრეტილი და გაბერილი სხეული, უნდა დავრწმუნდე. არავისაც არ მიუტანია მისთვის ქმრის სხეული. უნახავად მოუწია მისი სიკვდილის დაჯერება. ერთ დღესაც სარკის წინ ჯდომმა, მას შემდეგ რაც იმდენად დიდხანს უყურა თავის თავს თვალებში, რომ შეგრძნება გაუჩნდა თითქოს ერთის მაგივრად ორი იყო, თავის ანარეკლს უთხრა. მე რომელსაც ამდენად მწამს სიკვდილის ვერ დავიჯერებ, რომ მისი მოსვლა ვერ ვიგრძენი. ჩაალაგა ბარგი და იმავე დღეს გაემგზავრა თავისი სიკვდილის საძებნად. დიდხანს არ უძებნია ქმრის მკვლელი, ადვილია იპოვო ის, ვისის სახელიც ყველა მიცის ქალაქში. როგორი კაცია, ჩაიცინა დაცვა. რა კითხვა აქვს, ალბათონო მხრებია იჭეჭა. საუკეთესო თანამშრომელია. ეგ თვისებაა. მისმენეთ, რა გნებავთ?
ღიმილით მოიცილა კაცმა. გითხარით გასულია ახლა, თუ გნებავთ დაბრძანდით და დაუცადეთ, ანიშნა მოსაცდელ მწვანედ შეღებილ სკამებზე. წერილი რომ დაგიტოვოთ გადასცემთ. რა წერილი? კარგით, დამიტოვეთ. ქალმა ყავისფერი ჩანთა მაგიდაზე შემოდო, შემდეგ თხელი, კიდება აპრეხილი ბლოკნოტი ამოაძვრივნა, მოკლე ღიმილით გაუღიმა კაცს, მაგიდაზე მიმოყრილი ორი კალმიდან ერთ-ერთი აიღო და წერა დაიწყო. სანამ ქალი წერდა, დაცვამ კიდევ ერთხელ შეავლო თვალი მის დეკოლტეს, რომელიც ასეთ მდგომარეობაში გაცილებით უკეთ ჩანდა. შემდეგ აკაცილ თმას შეხედა და შეეცადა აქცენტით მიმხვდარიყო ეროვნებას. ქალმა საჩქაროდ მიაწერა ფურცელზე გაკრული ხელით რაღაც და დაცვას გადასცა. არ დაგავიწყდეთ. არ დამავიწყდება. ისე რა უთხრა, ვინ ბრძანდებით? მიხვდება. როგორც კი გავიდა ქალი შენობიდან, კაცმა ფურცელი გაშალა. მომიტანეთ ჩემი ქმრის დახვრეტილი და გაბერილი სხეული უნდა დავრწმუნდე. კიდევ მითითებული იყო დრო და ადგილი. მეორე დღის შუაღამე, ზუსტად პოლიციის შენობის წინა კორპუსი. ოჰო, ასეთ დროს მკვდარი ქმრის სხეული კი არა, სხვა რაღაც ცდომებია ამას. ჩაიცინა დაცვამ, ფურცელი მაგიდაზე დააგდო და კეფა უხეშად მოიქავა. სისქალის სიბნელეში, ასე ურჩევნია, ასე უფრო თავის სახლში გრძნობს თავს. გაწეული ფარდიდან ჩანს ღამის ქალაქი, ლამპიონები, ნათურები, მაღაზიების განათებები, ბუტაფორია, სიცოცხლის ილუზია. ასე როცა ზის სიბნელეში, სიჩუმეში ყველანაირი ხმის ეშინია. შიშზე მეტად სიჩუმის დარღვევა არ უნდა. დრო და დრო სიგარეტის მოკაჩვის ხმა ისმის, ბოლის გამოშვების მსუბუქი ტალღებიც ძალიან რომ დაუკვირდეს, გულის ცემას გაიგონებს თავისას. ეს იმას გავს უყურებდე, როგორ მიედინება ძარღვებში სისხლი ბლანტად და ნელა. ლიფტის დაწვრის ხმა მოვიდა, გაიფიქრა და სიგარეტი აუჩქარებლად ჩააქრო. სავარძლიდან წამოდგა 5-4 თავისი ფეხსაცმლის ხმა ესმის, კარისკენ დაიძრა კაკუნი 1 თქვა ქალმა და სახელური ჩამოსწია. კართან იდგა სიკვდილი, მაღალი და ძლიერი. სურს ჩემს სტანზე გამოვცა და როგორ ჭრის ალესილი ენა. ჩემს ქმარს რომ მოეკალით, შუაღამისას ჩემთან არ მოხვიდოდით, რადგან არ მოგკლათ, შემოდით. კაცი თამამად შევიდა, სავარძელში მოთავსდა. რას დალებთ, ბართან მივიდა ქალი. მიმასპინძლდებით კიდეც, გახედა კაცმა და სიბნელეში მხოლოდ იმის შემჩნევა შეძლო, რომ ქალს სტანზე მომდგარი კაბა ეცვა. შავი ან ლურჯი, შეიძლება შინდისფერიც და მაღლა აკეცილი თმა. დღეს ჩემი სტუმარი ხალხთ, თამამად და მთელი სიძულვილით გახედა ქალმა სიბნელეში. ყავა თუ შეიძლება, შაქარი, უშაქრო. კაცმა ფინჯანს გახედა, მშვენივრად ჩანდა აქედან მისი სამსახური. კაცმა ფანჯარას გახედა, მშვენივრად ჩანდა აქედან მისი სამსახური. რამდენი ხანია, რაც აქ გადმოხვედით? რამდენიმე დღეა, უთხრა ქალმა. ჩემ გამოიქირავეთ, ასე ახლოს ვინა. მიხვედრილი ხართ. ყავა მიაწოდა კაცს და მის წინ ჩამოჯდა. ფეხი ფეხზე ნელა და დემონსტრაციულად გადაიდო. ხელები ფეხზე დაიწყო, გამართული იჯდა გაუმძრევლად. ახლა უკვე ნამდვილად შეეძლო კაცს მისი შეუვალი მზერის დანახვა. თქვენი ქმრის სხეული თქვენ სამშობლოში დარჩა, დაიწყო კაცმა სწრაფად და საქმიანი ტონით. იქვე დამარხეს ბიჭებმა. გვიან გაგაგებინეს, გახსოვთ ალბათ, თუ მოინდობებთ იპოვნით საფლავს. ისევ გამჭოლი მზერა. თუ გნებავთ, დაგეხმარებით, დაამატა კაცმა. არ მნებავს. რა გნებავთ? სიტყვის მაგიის გჯერათ, კაცმა ჩაიცინა. მეხუმრებით, გჯერათ? არა. მოვა დღე და თქვენ საფლავზე ვიცეკვებ შიშველი. ისე გესლიანად გაიღიმა ქალმა თითქოს გველი გასრიალდა მის ტუჩებზე. გეხერხებათ ფანტაზიის გაღვიძება და მალე მოვა ეგ დღე. ბევრი საქმე გაქვთ ცხოვრებაში მოსასწრები. რა კეთილი მკვლელი ხართ? თქვენგან განსხვავებით. ღიმილი მოიშორა სახიდან კაცმა, ტუჩი მოიკვნიტა და უცებ გადაიხარა წინ. მისმინეთ, მე ჩემს მოვალეობას ვასრულებდი, ჩემს საქმეს ვემსახურებოდი. ახლა გასწავლით, როგორ მემსახუროთ მე. კაცი თავის თავზე გაბრაზდა, ემოციები რომ გასცა. ნელი მოძრაობით მიეყრდნო ისევ სავარძელს, სიგარეტი ამოიღო პალტოს გულის ჯიბიდან, გნებავთ დაბალი ხმით კითხა, მადლობა, თავის სიგარეტზე ანიშნა. მოკლედ ასე, ყოველ დღე 2-დან 3-მდე შესვენების დროს მოხვალთ. კვირაში ერთხელ კი ამ დროს შუაღამით. კაცმა ჩაიცინა. თქვენ რა დამცინით? რა არის ამაში სასაცილო? ცოლი მყავს. მე არ მიკითხავს. ისე ლაპარაკობთ, თითქოს ბრძანებებს იძლეოდეთ. თქვენთვის ეს არ უნდა იყოს უცხო. ქალის სავარძლის საზურგს მიეყრდნო. ახლა შეგიძლიათ წახვიდეთ, არ დაგავიწყდეთ ხვალ 2-ზე.
რამდენიმე წამი უყურა თვალებში, დარწმუნდა რომ ქალი არ ხუმრობდა. რომ არ მოვიდე, მოხვალთ. კაცი სწრაფად, მაგრამ მაინც აუღელვებლად წამოდგა. მოზომილად გადადგა 8 ნაბიჯი კარამდე, გასვლისას მობრუნდა. თქვენი სახელი? კარმა. კარმა გაიმეორა კაცმა და გავიდა. მეორე დღეს ქალი ფანჯრიდან უყურებდა, როგორ გამოვიდა კაცი სამსახურიდან და ორ სხვა ადამიანთან ერთად. კაშნეს ბოლოები პალტოში ჩამალა, იმ ორს ხელი აუწია და დამშვიდობების ნიშნად და შემდეგ მაღაზიაში შევიდა. იქიდან ხელსარიელი გამოვიდა, შუქნიშანს გახედა, დაიცა და შემდეგ გადაკვეთა ქუჩა და სადარბაზოში შევიდა. ლიფტის დაძვრის ხმა ქალმა ფარდები შეასწორა 8, 7, 6, 1. კართან მივიდა და გამოაღო. სუფრა გაწყობილია, თქვა ქალმა, უკვე ზურგს უკან. კაცმა თვალი შეავლო ქალის აკეცილ თმას და შიშველ კისერს და მოეჩვენა, რომ კანის სუნი იგრძნო. წეღან ვიფიქრე რამის ავიტან მეთქი. პალტო თამამად გაიხადა და იქვე ჩამოკიდა. საკენი მორყეული იყო. უკაცო სახლი. გაიფიქრა. სასმელის ამოტანა სისულელად მივიჩნიე, სხვა არ ვიცი რა გიყვართ. არაფერია საჭირო. ხელები დაიბანეთ და მოდით, გაცივდება სადილი. ქალმა ღვინო ჩამოასხა. იმედია ცოტას დალებთ. გახედა სააბაზანოდან გამოსულ კაცს და თავისი ადგილისკენ ხელით ანიშნა. არა, სამუშაო საათებში არ ვსვამ. კაცი მაგიდას მიუჭდა და ცოლის გარეცხილ პერანს ღილები შეხსნა. ფანჯრიდან თავის სამსახურს გახედა. ყოველ დღე ამ ფანჯარასთან უნდა იჯდეს და მელოდოს, გაიფიქრა. შემდეგ ხმამაღლა იკითხა. ეს ყველაფერი ჩემთვის გაამზადე? არასოდეს მომმართოთ შენობით, ისევ შეუვალი მზერა. მე ჩვენება თუ თავს უხერხულად გრძნობთ, ხმა შეარბილა და ჩამოჭდა. უბრალოდ ვერ ხვდები რაში გჭირდებათ. სადილობის დროა, თქვენც ხომ უნდა გესადილათ, ესაა და ეს. გემრიელად მიირთვით. კაცმა დანაჩანგალი უკანვე დადო, იდაყვები მაგიდაზე დააწყო, სახე ნახევრად ჩამალა მუშტებში და დაბალი ხმით დაიწყო. კარმა, ასე მოგმართოთ, ხო? დიახ, ქალმა სალათი გადმოიღო. დღეს იმისთვის მოვედი, რომ ყველაფერი გაგვერკვია. მესმის, რასაც გრძნობთ, მაგრამ ეს თქვენთვის მოუკლავთ საყვარელი ადამიანი. აუღელვებლად ახედა ქალმა. არა. გადაიღეთ ხორცი, გემრიელია. ჩემს ქმარს ძალიან უყვარდა. მაბატეეთ წამოდგა კაცი, მაბატეეთ არ შემიძლია. შემდეგი დღის შუადღესაც ზუსტად იმავე დროს გამოვიდა სამსახურიდან, ისევ ორ ვიღაცასთან ერთად, კაშნეს ბოლოები ისევ ჩამალა პალტოში, რაღაცაზე გაიცინეს, შუქნიშანს გახედა, მოძრაობა როგორც კი შეჩერდა, გზა გადაკვეთეს და პირველივე კაფეში შევიდნენ. მოხვალ, აუცილებლად მოხვალ, ყოველ დღე იმეორებდა, ქალი ფარდებს ასწორებდა და ტყუილად გაშლილ სუფრას ალაგებდა. ერთი კვირის თავზე შუაღამით კაცი მოვიდა. კარმა დაქვრივების შემდეგ დაირქვით, ხომ ასეა? მიხვედრილი ხართ და ნასვამი. შემომიშვებთ? ერთმანეთის პირდაპირ დასხდნენ სიბნელეში და ერთდროულად მოუკიდეს სიგარეტს. სულ 3 კაცი მყავს მოკლული, არც ერთი არ მინდოდა. რა აღსარებას არ ვიბარებ. დამაცადეთ. მე არ ვარ ის კაცი, ვინც ძალაუფლებით ბოლროტად სარგებლობს. თქვენ ის კაცი ხართ, ვინც ანგრევს და ვერასოდეს აშენებს. და როგორი იყო თქვენი ქმარი? ის ერთი იმათთაგანი იყო, ვინც იღუპება. რატომ მომძებნეთ? რას ვაკეთებ ახლა აქ? ჰუამინდოვის გამო სხვა ქალაქში ჩაფრენილ თვითმფრინავებს ვგავართ. ცოტას მოვიცდით და მერე ჩვენ გზას განვაგრძობთ. რას უცდით, რას საპირებთ? ჩემ მოკლას? გეშინიათ? არა. თქვენ რას იზამთით ჩემს ადგილას? არ ვიცი. არა უშავს. თავიდან არც მე ვიცოდი. მოიცადეთ, თქვენ რა ჩემი ცოლის მოკლას აპირებთ? ასეა, ხო? რა შუაშია თქვენი ცოლი? ჯანდაბა. ნუზე ხართ ასე მშვიდის სახით. დაწნარდით და დაჯექით. თქვენს ცოლთან კონტაქტი მხოლოდ თქვენი დახმარებით მექნება. ეგ როგორ? როცა ცოლიან კაცთან წევ ხარ, ვის ცოლთანაც წევ ხარ. პირველად რომ უთხრა კაცმა თმა გაიშალეო, თავი შეურაცხყოფილად იგრძნო. მერე ყველაფერი ჩვეულებრივ ხდებოდა, ბუნებრივად ზედმეტი გრძნობის გარეშე, ზიზღის გარეშეც კი კვირაში ერთხელ შუაღამით, ზოგჯერ შუადღით სადილის დროსაც. ცივი ზამთარია, თქვა კაცმა და მაგიდას მიუჭდა. ჩვენ ზამთარს სხვანაირი სუნი აქვს. მოგწონთ აქ ცხოვრება, ვერ ვიტან ამ ქვეყანას. ჩემს გამო არა, უთხრა კაცმა, თქვენს გამო. ოდესმე გამიმხელთ რა გინდათ ჩემგან. ან როდესმე უნდა გაგრძელდეს ასე.
მინდა თქვენს მოკლულს იცნობდეთ და ამიტომ თავაზობთ საკუთარ თავს. არა მხოლოდ ჩემ თავს, უნდა იცოდეთ ვისთან ცხოვრობდა, როგორ რა უყვარდა. რაში მჭირდება ამის ცოდნა? ხომ გითხარით უკეთ რომ გაიცნოთ, თქვენის მოკალით, ამით ყველაზე მეტად დაუახლოვდით მას, მე კი იმასთან მინდა ყოფნა, ვინც ჩემს ქმართან ყველაზე ახლოს იყო. გიჟი ხართ კარმა. გონიათ ჩემთვის ადვილი აქ ყოფნა და იმის ჭამა, რაც მას უყვარდა, იმ ქალის მოფერება, რომელიც მას უყვარდა, ისეთი შეგრძნება მაქვს, თითქოს მეორედ კვლავ ეღონდეს რაღაც ლაჩრულ მკვლელობას გავს დანას ზურგში. მე ეს არ მინდოდა. დაწყნარდით, თქვენ მას ვეღარ მოკლავთ. მითხარით სიზმრებში ცხოვრების გჯერათ, მაშინებთ ასეთ დროს. მითხარით როგორ არ დავიჯერო სიზმრებით ცხოვრების, როცა ის ყოველღამე მოდის და მეუბნება რომ ჩემს სანახავად მოვიდა. კაცმა ღვინო ჩამოასხა და სწრაფად გადაკრა. სამუშაო საათებში არ სვამთ შეახსენა. მესვის რომ გიყვარდათ, მაგრამ უკვე სიგიჟეს ემსგავსება ეს ყველაფერი. ერთი სიყვარული არასდროსაა საკმარისი ორისთვის კარმა. საკმარისია თუ მეორე მკვდარია. ისეთი შეგრძნება მაქვს, თითქოს ჩემს ცხოვრებას ვკარგავ. სამსახურს, ცოლს, საკუთარ თავს, ყველაფერს. თვითონაც არ ვიცი რატომ მოვედი პირველად. თქვენი წერილი რომ გადმოცეს მივხვდი ვინც იყავით, მაგრამ წარმოდგენაც არ მქონდა რამელოდა აქ თუ მოვიდოდი. ცნობის მოყარეობა, წყეული ცნობის მოყარეობა. ზუსტად ამის გამო მოვედი თქვენთან. ცნობის მოყარეობა დამღუპველი ცოდვაა. დამღუპველი. გსურდათ თქვენს ტანზე გამოგეცადათ როგორ ჭრის ჩემი ალესილი ენა. სურდა. იცით რომ ყველა ენა სხვადასხვანაირად ტრიალებს პირში. ფრანგული მოქნილია, გერმანული მოსაწყენი, რუსული რბილი. თქვენი ენა ბასრია. განსაკუთრებით მაშინ, როცა სიტყვებს მოსაკლავად ვლესავთ. მითხარით რამე თქვენს ენაზე და კარმა უცხო ენაზე ამეტყველდა. თავის ენაზე რომ კითხულობდა ლექს ტიროდა. მეორე დღეს სადილად მისულ კაცს კარმა პირველად არ დახვდა შინ. არ იყო არც შემდეგ დღეს, არც იმის შემდეგ. არ უძებნია. თითქოს პატევისცა მის გადაწყვეტილებას. როგორ მოულოდნელადაც გამოჩნდა, ისე მოულოდნელად გაქრა. ჯერ არ მიუყვანია თავისი საქმე ბოლომდე დაბრუნდებაო ფიქრობდა და თავისი კაბინეტიდან უყურებდა მისი სახლის ფანჯრებს. მთელი თვის ლოდინის შემდეგ თავშეკავება დაივიწყა და მისი ადგილსამყოფელი გაიგო. სამშობლოში დაბრუნებულა. წერილი მისწერა. რაც თქვენ წახვედით, ზამთარი კიდევ უფრო გამკაცრდა ჩემთვის. ვეღარაფერს ვაკეთებ და მიბრუნეთ კარმა. ის აღარ ეკუთვნის თავის ქმარს. მერე კიდევ მისწერა. კიდევ თავიდან ელოდა პასუხს. ფიქრობ ხოლმე, რას აკეთებ? თქვენს ენაზე რამდენიმე სიტყვაც კი ვისწავლე, სასაცილოა. არ ვიცოდი იმდენად თუ გიყვარდა თქვენი ქვეყანა, რომ ის გარეშე ვერ გაძელით. თქვენს ქმარზე გავიგე რაღაცეები. წერდა თურმე, ბოლოს მისი ლექსი წამიკითხეთ. პირველად გამიჩნდა შეგრძნება, რომ სამშობლოს წავართვი მისი თავი. თქვენ ხომ ეს გსურდათ, უკეთ რომ გამეცნო. ვიცი, პასუხს არ უნდა ველოდო. ჩემი წერილები ფანჯრების წმენდას გავს წვიმიან ამინდში. თქვენ მასწავლეთ ასე ლაპარაკი კარმა. კიდევ რამდენიმე თვის შემდეგ კაცს ამანათი და წერილი მიუტანეს კაბინეტში. გული უცნაურად შეეკუმშა. სასწრაფოდ გახსნა, მძიმე იყო, თავი ახადა. ახალდაბადებული ბავშვის გვამი ასანთის ყოლოფივით პატარა კუბოში ესვენა. ხელიდან გაუვარდა. ბუნდოვნად მოდიოდა მოგონებები. როგორ იჯდა ზუსტად ასე იატაკზე, ცივ კედელზე ზურგით მიყრდნობილი, გაშეშებული მზერით წლების წინ, ჯერ კიდევ მაშინ, როცა სულ პატარა იყო და გული ეფლითებოდა, რადგან ოთახის გარეთ მისი მშობლები სამშობლოდან წასასვლელად ამზადებდნენ ბარგს. ფანჯრებში კი მაშინაც ნაცრისფერი, უარაფრო და მკვდარი ამინდი იდგა. მხოლოდ რამდენიმე საათის შემდეგ შეძლო წერილის გახსნა. დაკარგული ადამიანების გემოაქვს სამშობლოს. კარმა. აი ეს არის ის მეორე მოთხრობა, რომელიც მინდა და რო დღეს წამეკითხა. მე ალბათ ზედმეტი განმარტებები, საერთოდ პროზა, საერთოდ მხატვრულ ლიტერატურას ალბათ არ უყვარს ბევრი განმარტებები, მით უმეტეს მაშინ, როდესაც ვკითხულობთ.
ამიტომ მე ზედმეტი ვრცელი განმარტებების, შთაბეჭდილებების გარეშე დაგიტოვებთ თქვენ, ასე ვთქვათ, მოსასმენად კიდევ ერთხელ აი ამ ორ მოთხრობას და შეგიძლიათ ნამდვილად რო თქვენ თვითონ გამოიტანოთ საკუთარი შთაბეჭდილებები, შეიქმნათ უფრო სწორედ საკუთარი დასკვნები გამოიტანოთ და ალბათ მე მგონი ეს ორი მოთხრობაც საკმარისია იმისთვის, რომ ამ სრულიად ახალგაზრდა, ჯერ კიდევ ახალბედა, მაგრამ ჩემის აზრით ძალიან საინტერესო მომავალი ავტორით დაინტერესდეთ. დღეს ჩვენ ვკითხულობდით ნათია სოპურაშვილის მოთხრობებს, ორი მოთხრობა წავიკითხეთ და სწორედ თანამედროვე პროზის კითხვის ფორმატში უკვე ნამდვილად გემშვიდობებით, ხვალ ბოლო ვიდეო ჩართვა გვექნება, ბოლო აქტივობა, ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვან, ძალიან დიდ მწერალზე, დიდ სახელზე ქართულ ლიტერატურაში და ამით დავამთავრებთ ჩვენს ონლაინ მოგზაურობას ლიტერატურაში. ძალიან დიდი მადლობა ყურადღებისთვის, მე ხვალამდე გემშვიდობებით.